საუბრობთ იმაზე თუ რა მოხდა 5 ივლისს. ეს იყო დღე, როდესაც სახელმწიფო მარტო და უცველად დატოვა ადამიანები ძალიან დიდი საფრთხის წინაშე. მაშინაც შოკი იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ანალიზებ დამატებით ხედავ, ეს არის ენით აუწერელი ტრაგედია ერთის მხრივ და მეორე სახელმწიფოს უარი თავის ვალდებულებას. ჟურნალისტი არის პროფესია ხელშეუხებელი და როდესაც ეხებიან ჟურნალისტს იმ ქვეყანაში ძალიან ცუდი ვითარება ადამიანის უფლებრივ უფლებების კუთხით. ჟურნალისტი ხელშეუხებელი არის იმიტომ რომ ყოველთვის იყო შუამავალი მოსახლეობის მათი ანუ დაჩაგრული ადამიანის ხმა იყო რაღაც გარკვეულ ძალიან მნიშვნელოვან პროცესების რომელიც ავითარებს ადამიანს ქვეყანას ამის გამტარებელი იყო და როდესაც ჟურნალისტს ეხებიან იმის გამო რომ ის საუბრობს სხვას კითხვას ეს ნიშნავს რომ მათ სურთ რომ საზოგადოება გაჩუმდეს ჩვენ გვინახავს ბევრი ანგარიშწორება მედიასთან სხვადასხვა ხელისუფლებების დროს მაგრამ ამ მასშტაბის და ასეთი სისასტიკის ძალადობა ჩვენ არ გვინახავს ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყანას ყავდეს ხელისუფლება რომელიც არათუ წააქეზებს არამედ დაიცავს მის ქვეყანაში არსებულ კონსტიტუციას კანონებს როდესაც პარტია იქნება მოდის ხელისუფლებაში ის იღებს პასუხისგებლობას რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა თვითონ დაიცვას პირადად არ დაარღვიოს ანუ არ შეზღუდოს უსაფუძვლო უფლებები ნებისმიერი პირის და მეორე რა თქმა უნდა ისეთი გარემო შექმნას და რეაგირება უნდა ქონდეს სახელმწიფო თავისი ქმედებით და თავისი განცხადებებით ანუ პრემიერ-მინისტრის განცხადება მაშის წინ ცოტა ხნით ადრე პირდაპირი სიგნალი იყო მე მუშაობ რეგიონში სადაც ცხოვრობენ უმრავლესობა ეთნიკური უმცირესობა ყოველთვის გვეუბნებოდნენ რომ თქვენ არ ხართ ტიტულოვანი ერის წარმომადგენლები და თქვენ არ გაქვთ უფლება რამე მოითხოვოთ და ზუსტად ამ წლების განმავლობაში ჩვენ მუშაობთ იმაზე რომ ვეუბნებით რომ მერე რა რომ შენ ხარ უმცირესობა, მე ვარ უმცირესობა, მე მაქვს თანაბარი უფლებები. უცებ გამოდის პრემიერ-მინისტრი და ხაზ უსვამს იმას, რომ უმრავლესობის დრო არის, უმცირესობის დრო არ არის. რა მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში ვინ იგულის ხმა? ქვეცნობიერად მე ხვდები, რომ ამ უმცირესობაში მე ხვდები. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე სამწუხარო არის ეს, სწორედ. ის რეაქცია, რომელსაც ჩვენ ხედავთ ხელისუფლების მხრიდან. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ დაუსჯელები არიან ეს მოძალადე ჯგუფები და პირველ რიგში მათი ორგანიზატორები. კონკრეტულმა ხელისუფალმა, რომელმაც წააქეზა, პირდაპირ წააქეზა სხვადასხვა ძალადობრივი ქმედებები ქალაქში, აიღო საკუთარი პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ასევე სამართლებრივი პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან მარტივად იდენტიფიცირებადია ჩვეულებრივი მაყურებლისთვისაც კი ის ადამიანები, რომლებიც ძალადობდნენ ჟურნალისტებზე, მოქალაქეებზე, ტურისტებზე და ესე შემდეგ. ევროპული არჩევანი ნიშნავს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კანონის უზენაესობას. კანონის უზენაესობა თანასწორობა ყველას. ეს ნიშნავს სამართლიან არჩევნებს, ეს ნიშნავს დამოუკიდებელ მედიას, კრიტიკულ მედიის საქმიანობას უნდა იყოს გარანტირებული. არამხოლოდ ის მედია, რომელიც მისთვის მისაღებია და მის სარედაქციო პოლიტიკას ეთანხმება. ეს არის სამართლიანი არჩევნები, ეს არის მოსახლეობის უფლება, ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. ხელისუფლება სხვადასხვა თემების სპეკულირები აი რიტორიკა აგრესიული რიტორიკით, რომელიც წლების განმავლობაში არის კრიტიკული მედიის და ზოგადად განსხვავებული აზრის მიმა. იმ ქმედებით, რომელიც არის მაგალითად დეზინფორმაციული კამპანია. ის ნაბიჯები, რომელიც თქვა, აი პრაქტიკულად ყოველ წელს გვაქვს დიდი დისკუსია კანონმდებლობის ცვლილებასთან დაკავშირებით. აჭარის ტელევიზიაში მიმდინარე პროცესები. ეს ყველაფერი ზუსტად ლოგიკური სამწუხარო გაგრძელება იყო, როცა სახელმწიფომ პირდაპირ სიტყვიერათა ქმედებით დააფიქსა. ჩვენ მithumetes ახლა თვითმართველობის არჩევნები გველოდება. ყოველთვის ძალიან ცხელი წერტილია მარნეული როგორც არჩევნები და აი ამ ლეიტმოტივით, აი ამ ფონზე არ ვიცი როგორ მოგვიწევს ჩვენ მუშაობა, იმიტომ რომ გასულ არჩევნებზე იყო ძალიან დიდი აგრესია და ახლა სავარაუდოდ, როდესაც შენ
მწვანეს უნთება, ასეთ აგრესიულ მიდგომას, ძალიან საშიში ხდება ზოგადად მუშაობა არამხოლოდ ცენტრში, არამედ რეგიონებში. უნდა გვახსოვდეს, რომ მედია არის დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი საყრდენი. Მედიის თავისუფლება. ეს არ არის ლიტონის სიტყვები. ყველა ქვეყანა, რომელსაც ჩვენ დღეს ვეძახით თავისუფალ ქვეყანას, მისი განუყოფელი ნაწილია თავისუფალი მედია. წლების განმავლობაში თავს ვიწონებდით იმით, რომ საქართველო ის ქვეყანაა, სადაც ჟურნალისტებს არ კლავენ და ვეხმაურებოდით ხოლმე სხვადასხვა ქვეყნებში აი ესეთ მძიმე ფაქტებს. Მაგრამ დღეს ჩვენ ვართ ასეთი ფაქტების წინაშე. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია საქართველოსთვის, საქართველოს მომავალი განვითარებისთვის, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების საკითხთან დაკავშირებული თემები განიხილება და სტუმრებიც ძალიან მნიშვნელოვანია ბათუმისთვის და საქართველოსთვის და ვფიქრობთ, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანია ამ ადამიანებს აქედან უთხრათ, რომ ქართული საზოგადოება არასდროს მოითმენს ძალადობას და თავგასულობას. ხელისუფლების უკანონო ქმედებები, ხელისუფლების უმოქმედობა არ უნდა გახდეს საფუძველი სახელმწიფოს, საქართველოს მოქალაქეთა დაჯისა, რომ პირიქით უფრო მეტი ბერკეტი გამოიყენონ, რომ ხელისუფლება იმოქმედოს კანონის ფარგლებში და ეს ევროპული არჩევანი დაცულიყო. ჩვენ თუ არ შევძელით და ეხლა არ ვაგებინეთ პასუხი ამ მოძალადე ჯგუფებს და ხელისუფლებას, არ ავაგებინეთ პასუხისმგებლობა, ჩვენ ვერ ჩავატარებთ არჩევნებს. ეხლა არის როგორც ჩანს გარდამტეხი მომენტი. ყოველ შემთხვევაში ხშირად გვითქვამს, მაგრამ ეხლა უფრო წავეთ მაქვს ამის შეგრძნება, რომ არის გარდამტეხი მომენტი. ვიქნებით ღირსეული საზოგადოება თუ ვიქნებით ძალადობაზე და ამ თანამედროვე ფაშიზმზე ფაშიზმის შემგუებელი საზოგადოება. მე მგონია ესეთი არჩევანი გვიდგას დღეს.